Ахла мეგობრებო, მე ჩემ სიცოცხლეს სასწორდებდებ დღეს. Она всё равно, она Ана всё равно. Ана. Мокл мეგობრებო, დღეს სულ ესე ხოთ მოგეზონა ვიდეო მაშინა. ჰა? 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 ხოინა. ოო. რენგე. სამეტიკა. რენგე. სამეტიკა. მოკლე ჩემო სულიერო დებოდა ძმებო, ყველას გიხდით. ძალიან დიდი მადლობა, ვინ მას გამოიწერეთ ჩემი არხი. მე უკვე 13-ა გამომწერი მყავს და დათუნა თუ დაამატებ რამეს. კი, რაღაც მინდა დავამატო, ვისაც ლაკბოის ვიდეოები არ მოწონს. თქვენ ცოტა შიხვარა გაქვთ. მოკლე ჩემო ზურბასო მეგობრებო, როგორც უკვე ნახეთ და როგორც უკვე იცით, ავედი 13-კაზე. ყველას გიხდით ძალიან დიდი მადლობა, ვინ მას გამოიწერეთ ჩემი არხი. არ დაგავიწყდით დამაფოლოვოთ ინსტაგრამზე ლაკბოი 1999 ლინკი აუცილებლად იქნება აღწერაში და თუ ეს ვიდეო მოგეწონათ მაშინ აუცილებლად დალაიქეთ, დააკომენტარეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი ლაკბოი. მე კიდე დაგემშვიდობებით მომო შეხვედრამდე.